Newport-ის დელეგაცია ქუთაისში სტუმრობას აგრძელებს. Დღეს მათ ბოტანიკური ბაღი დაათვალიერეს, სადაც ღონისძიება გაიმართა. Საღამოში მონაწილეობა ანსამბლ ქუთაისს უნდა მიეღო, თუმცა წევრები ღონისძიებაზე არ მივიდნენ. Პირობის დარღვევაში დაადანაშაულა ოპერისა და ბალეტის თეატრი ქუთაისი Newport-ის ასოციაციის ხელმძღვანელმა მადონა მეგრელიშვილმა, როგორც თეატრის პრეს-ცენტრში განაცხადეს, ანსამბლ ქუთაისში დასის რამდენიმე წევრი მღერის, თუმცა კოლექტივს თეატრთან კავშირი არ აქვს. ესენი უნდა შეხვედროდნენ ირინა ლომინაძის ვოკალურ ანსამბლს ქუთაის, რომელიც შარშან იუბილეზე, 25 წლის იუბილეზე, დედოფლის იუბილეზესთან ერთად რომ გადაიხადეს, გვყავდა ჩვენ წაყვანილი და დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენი ბრიტანელი მეგობრების მიერ და იმედი ჰქონდათ, რომ ფიქრობდნენ ესენი, რომ მომავალ წელს, როცა შედგებოდა ჩვენი სპეციალური გასვლა დიდ ბრიტანეთში, ეს გუნდი, 10-კაციანი გუნდია, წავიდოდა ქალაქის წარმომადგენლობასთან ერთად. მაგრამ დღეს მოხდა ისეთი რამ, რაც მე მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე, არამთუ 25 წლის მანძილზე, მე ასეთ რამესთან შეხება არ მქონია. ქალბატონმა ირინამ, რომელიც ახლა დაინიშნა ოპერის თეატრის დირექტორად, სასტიკად მოგვატყუა და არ მოიყვანა ეს, მიუხედავად იმისა, მე ის გავაფრთხილე ერთი კვირის წინ და უთხარი, ამდილითაც დაურეკე და უთხარი, გასაგებია, დღეს ეკონომიურად ყველას უჭირს, ეს ბიჭები მუშაობენ სხვადასხვა რესტორნებში, მაგრამ ნუ თუ ნახევარი საათი, 40 წუთი არ შეეძლოთ დაეთმოთ ჩვენი ქალაქის მომავლისთვის, მე ძალიან გულგატეხილი ვარ. მე ვფიქრობ, რომ ასეთი რამ, რაც მე საერთოდ მთელი ჩემი ცხოვრების ამდენი სისტემები გავიარე და არ შემხვედრია, კარგს არაფერს ლაპარაკობს ოპერის თეატრის მომავალზე. ჰყავს ინგლისელი სტუმრები, რომლებიც ქალბატონ მადონა მეგრელიშვილის ცნობილ სკოლასთან ასოცირდებიან და მათ ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა აქვთ ერთმანეთთან. ორი ქალაქი დამეგობრებულია, ნიუპორტი და ქუთაისი. აი ამ ეგიდით ისინი დღეს აქ არიან. ძალიან საინტერესოა მათი სტუმრობა, იმიტომ რომ ისინი მაინც უცხოელი სტუმრები არიან და გვინდა ვაჩვენოთ ეს განახლებული ბოტანიკური ბაღი.